თეოლოგიის მოგესალმებით პატრიცემულო რადიო მსმენელებო, მივესალმებით ჩვენ ტელემაყურებლებს. დღეს შაბათია და ვიწყებთ ჩემს საავტორო გადაცემას განათლების რეფორმის კვალ და კვალ. მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი მანანა ნიკოლაიშვილი ვარ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა არის COVID ისტერია და დანგრეული განათლების სისტემა. გადაცემის სტუმარი ბრძანდება ბატონი ვაჟა ოთარაშვილი, პოეტი, მეცნიერი, თეოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი. ბატონო ვაჟა, ძალიან დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ ასეთ რთულ პერიოდში და აი ასეთი რთული საკითხების შესაფასებლად რომ გამონახეთ დრო, მაგრამ მე მინდა ვთქვა, სანამ სიტყვას გადმოგცემ და დაგისვამთ კითხვად, რომ განათლებაში არის შექმნილი საგანგებო ვითარება, რომლის მსგავს პედაგოგიკის ისტორია არ იცნობს და არც კაცობრიობის პედაგოგიკის ისტორია არ იცნობს ასეთ შედეგს. ეხლა არ ვიქნებით მაგალითად ობიექტური შემფასებლები თუ ვიტყვით, რომ მხოლოდ საქართველოში ასეთი სიტუაცია, მაგრამ საქართველოში არის ძალიან დამძიმებული ამ კუთხით, იმიტომ რომ ამდენი წვეტა მე ვსაუბრობ სასწავლო პროცესზე, რაც განათლების სისტემაში არის საქართველოში, ამხელა წვეტა არც ერთ ქვეყანაში არ ყოფილა არც ევროპულ ქვეყნებში, არც არაევროპულ ქვეყნებში და არც ამერიკის შეერთებულ შტატებში თუ ასე შემდეგ. მე მინდა აქ გამოვკვეთო და ჩემი მაყურებლების, მსმენელების და მშობელთა საზოგადოების 609,000 მოსწავლეა, 200,000-მდე სტუდენტია, ასევე პროფების სტუდენტებია, ასევე მე 200,000-მდე ვამბობ უმაღლესი უნივერსიტეტების სტუდენტობას და ასევე ჩვენი პატარა აღსაზრდელები, სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებს იქათ 10,000-ობით არის და მოკლებული არიან კონკურენტუნარიანი და ხარისხიანი განათლების მიღების უფლებას უკვე 2 წელი და არიან დისტანციურ სწავლებაზე. სკოლამდელი აღზრდა არ ექვემდებარება დისტანციურ სწავლებას. თქვენ წარმოიდგინეთ, არც პროფები არ ექვემდებარება დისტანციურ სწავლებას, იქ სულ პრაქტიკული და ლაბორატორიული და პრაქტიკული და საწარმოო პრაქტიკებია და ლაბორატორიაში კიდევ გასაკეთებელი საქმეები და ასე რომ სკოლა და უნივერსიტეტები 2 წელია რომ იტყვიან სხედან. ეხლა იქეთ მხარე მეტყვის, ან აი ხომ არის გახსნილი სკოლები დრო და დრო ხსნიან. ამაზე მოგახსენებთ, ეს არის ჰიბრიდული, ასე ვთქვათ, მოდელი, მაგალითად 5 სასწავლო დღიდან 2-ჯერ ან 3-ჯერ მოდის გააჩნია სკოლას და ფარც, 2-ჯერ მოდის ესა თუ ის კლასი სკოლაში, დანარჩენები ისვენებენ და ასე მორიგეობით, მაგალითად თუ სკოლაში არის 20 ფინანსური კლასი, აქედან 10 მოდის დაუშვათ კვირის მანძილზე 2 დღე ან 3 დღე და დანარჩენი 10 გამოთიშული, ანუ ვერ მოდის სკოლაში, შემდეგ ის 10 დაჯდება სახლში და მეორე 10 მოდის. აი ეს რა არის? ანუ იცით რა არის ეს ჰიბრიდული მოდელი? მოკლედ რომ გითხრათ და კარგად რომ აღწერო და საზოგადოებაც რომ გაიგოს. ესე იგი, მასწავლებელი მიდის დადის სკოლაში ყოველდღე, მაგრამ პრაქტიკულად უმეტესობა გაკვეთილებს ატარებს კომპიუტერთან ერთად ცარიელ საკლასო ოთახში. ეს იცით როგორი დამდგუნველია ბატონო ვაჟა? ეს აი როგორ მზაკრულად, როგორ არის ყველაფერი გათვლილ გაანგარიშებული. ესე იგი, ჩვენ ხო ვიცით, თქვენც იცით, მეც ვიცით და დაინტერესებულმა საზოგადოებამ რომ აი ეს მთელი COVID აფერა, ეს თავისი ხელოვნური ვირუსი და მისი გავრცელება და ყველაფერი და ვითომ ეს ეგრეთ წოდებული ვაქცინები და ყველაფერი 10 წლებია მუშავდებოდა და სცენარის ყველა ნაწილი არის გათვლილ გაანგარიშებული. და აი ეხლა მე მინდა ვკითხო ჩვენს ძვირფას მშობლებს, აღსაზრდელების და ასევე სკოლის მოსწავლეების მშობელს, ასევე სტუდენტობას, როდემდე გინდათ დასვათ თქვენი შვილების სახლში. როდემდე უნდა მიაჯაჭოთ კომპიუტერებს. ახლა თქვენ მეტყვით რომ აბა რა გავაკეთოთ ქალბატონო მანანა, რა გავაკეთოთ და ამას არ უნდა ასეთი მორჩილება. ამას უნდა ხალხნო გარეთ გამოსვლა და ხელისუფლებას უნდა მოვთხოვოთ, მივაკითხოთ მთავრობას და მივაკითხოთ განათლების სამინისტროს და მკაცრად გამაფრთხილებელი აქციით გავაფრთხილოთ, რომ
თავი დაანებონ ამ COVID ისტერიაში და მაფიაში ჩართვას, აღდგეს სრულფასოვანი განათლების პროცესი და ბავშვებმა მიიღონ კონკურენტუნარიანი ცოდნა. აი, მე ასე ვახასიათებ ამ პროცესს. თქვენ რა სიტყვით, ბატონო ვაჟა? ეთანხმებით ამას? მოგესალმებით, მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. მე რა თქმა უნდა ვეთანხმები თქვენ შეხედულებებს. თქვენ დაასახელეთ სხვათა შორის ძალიან ისეთი შთამბეჭდავი ციფრები, რომლის მიხედვითაც თუ ჩვენ სტუდენტ კონტინგენტს, მოსწავლეთა კონტინგენტს დავუმატებთ პროფესიული კოლეჯების მოსწავლეებს და საბავშვო ბაღის აღზრდელებს, დაახლოებით მილიონამდე ადამიანი გამოდის, რომ არის ჩაკეტილი აი ამ სივრცეში და ფაქტიურად ვერ არა, მე იქ მასწავლებლები არ ჩამithულია და რაღაცა. მარტო აღსაზრდელებიდან დაწყებული ის 1.200.000-ია. ყველა როში აერთო. დაახლოებით ესე იგი, აი წარმოიდგინეთ ესე იგი 1.200.000 ადამიანი მოკლებულია ნორმალურ საგანმანათლებლო პროცესს. ეს არ არის პატარა ციფრი. ეხლა ეს მეორე საკითხია ეს COVID მაფია, მსოფლიო მაფია, ისეთი ორგანიზაციები, რომლებიც სპეციალურად ხელს უწყობენ ამ COVID-ის ფსიქოლოგიურ ზეწოლას მოსახლეობაზე, დათრგუნვას, ვითომ აცრაშველის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ თვითონ განათლების პროცესის ასე წარმართვა დაუშვებელია და რატო? ჩვენ გვახსოვს, როდესაც 2005 წელს სააკაშვილმა მოიყვანა ლომაია, ფაქტიურად დაიწყო ეროვნული განათლების სისტემის ნგრევა, რომელსაც წარმატებით აგრძელებდა 2012 წლამდე და მერე საოცნებო ხელისუფლებამაც ასევე წარმატებით გააგრძელა ამ სისტემის ნგრევა. თქვენ არ გეგონოთ, რომ ის ტრენდი, ის ორიენტირები, ის ვექტორები, რომელიც ლომაია შაშკინის განათლების მინისტრობის პერიოდში დაინერგა, დღეს შეცვლილია და რაღაც სხვა ვსვგებლობთ. პირიქით, ჩვენ მოგვანიჭეს განვითარებადი ქვეყნის სტატუსი და ერთი თვის წინ დაახლოებით გამოქვეყნდა და საქართველოს ბოლოდან მეხუთე ადგილზეა განათლების დონით სომალის და ასეთ ქვეყნებთან ერთად. ეს არის ძალიან სამწუხარო ფაქტი და ფაქტიურად დღევანდელი განათლების სამინისტრო არის განათლების ცოცხალი მაფია, რომლებიც კინწისკვრით არიან სამინისტროს შენობიდან გასაყრელები. ჩვენ უნდა დაუბრუნდეთ აბსოლუტურად ძველი განათლების სისტემას და თვითონ განათლების აი ამ პროცესში COVID-ი მთლიანად გამოყენებულია ამ პატარა, მაგრამ მაღალი სულიერების და კულტურული ერის გასანადგურებლად. და აი თქვენ ბატონო ვაჟა, აი ამაზე გავაკეთოთ აქცენტი. დისტანციური სწავლება მიგაჩნიათ მიზანშეწონილად 2 და მეტი წელი და საერთოდ იცით რა, ბოლო წლებში რა იყო, იცით, კანონმდებლობაში, განათლების კანონმდებლობაში იყო უცხოურშიც და ქართულშიც. რომ ვადევნებდი თვალყურს, რომ აი დისტანციური სწავლება, ციფრული ტექნოლოგიების ის გახსოვთ, ყველა მინისტრი აქცენტებს აკეთებდა ციფრული. ვიცახდი, მაშინ COVID-ი არ იყო გამოჩენილი. რა თუნდაც მთლიანად დისტანციური ინფრასტრუქტურას რომ აწყობენ. აი თურმე რა ყოფილა დაგეგმილი. აი მე მაინტერესებს თქვენ გამოვკვეთოთ თქვენი პასუხი. დისტანციური სწავლება რამდენხან შეიძლება გაგრძელდეს? მაშინ, როდესაც გადაცემული ცოდნის 20-დან მაქსიმუმ 30%-მდე იღებს ბავშვი, მოსწავლე, სტუდენტი თუ ასე შემდეგ. დისტანციურ ცოდნასთან დაკავშირებით არაერთი გამოკვლევა აწარმოეს უცხოეთის ქვეყნებმა, საზღვარგარეთის ქვეყნებმა და აღმოჩნდა, რომ ფაქტიურად 10-20%-ს ვერ აძლევს ცოდნისას დისტანციური სწავლება. მით უმეტეს დაწყებით კლასებში, მით უმეტეს ისეთ საგნებში, რომლებიც ფუნდამენტალურ განათლებას აძლევენ ბავშვს, მოსწავლეს, სტუდენტს. ტყუილია ეს ყველაფერი. შეუძლებელია. ფაქტიურად ნიშნავს, რომ ამ დისტანციური სწავლებით ჩვენ კაცობრიობის მომავალი თაობის გამოდებილებას უწყობთ ხელს. მეტი არაფერი. ტყუილია ეს ყველაფერი. ანუ ის პრაქტიკული ლაბორატორიული სამუშაოები ოსტატის და შეგირდის ურთიერთობა, და ისედაც ცოცხალი ურთიერთობა თვალებში უყურებს მასწავლებელი მოსწავლეს და მასწავლებლის ცოცხალი ურთიერთობა ამ დროს ყველაფერი ეს დანგრეულია. მოშლილია ყველანაირი ფსიქოლოგიური, ეთიკური საზღვრები და ამდენად შეუძლებელია ამის გაგრძელება. მე მიმაჩნია, რომ დაუყოვნებლივ უნდა აღდგეს
ძველებური სწავლება ჩვეულებრივად და ძველებური განათლების სისტემა, იმიტომ რომ დღევანდელი სახელმძღვანელოები დავასრულო ისა კალბატონო მან. მაგაზე ცალკე დღევანდელი სახელმძღვანელოები, არა ვიტყვი, დღევანდელი სახელმძღვანელოები ისედაც ცოდნას ვერ აძლევენ მომავალ თაობას და ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, რა ცოდნა უნდა მივცეთ ამ დისტანციური სწავლებით. განათლების ამ გრიფირების მაფია ეს ცალკე საკითხი, ამას 10 გადაცემა არ ეყოფა, რომელსაც წარმატებით ბჭყალებში აგრძელებს ყველა ხელისუფლება და მაყურს აკეთებს მოსწავლეთა მშობლების ხარჯზე და აი ამ სახელმძღვანელობით, რასაც ვასწავლით, იმ საათური განაწილებით, რაც დღევანდელ სკოლებში და უმაღლეს სასწავლებლებშია, ჩვენ ფაქტიურად მოყვავს თაობა 21 საუკუნის 20-იანი წლებიდან, რომელმაც არაფერი არ იცის. რაც სააკაშვილმა გაანადგურა საათობრივი ბადე, ის დატოვა ქართულმა ოცნებამ, ერთი საგანი არ დაუტოვა პირიქით ტაშპანდურა და არასაჭირო და ლიბერასტული იდეოლოგიის საგნებით გააძლიერეს კიდე. მე რა მაინტერესებს, იცი, აი მე რა კითხვებით დავსვი, აი თქვენ არა, მე მივმართე მშობლებისკენ, სტუდენტი ახალგაზრდობისკენ, მასწავლებლობას, პროფესორ მასწავლებლობას და მთლიანად საზოგადოებას. როდემდე ხალხნო, როდემდე უნდა დავსვათ ჩვენი მომავალი თაობა, ახსაზრდელი მოსწავლე, სტუდენტი სახლში, როდემდე? და ბატონო ვაჟა, როგორ უნდა იმოქმედონ მშობლებმა, სტუდენტებმა, მასწავლებლებმა, პროფესორ მასწავლებლებმა, რექტორებმა, რექტორატებმა და ასე შემდეგ. გეტყვით, რექტორატებს მიუხედავად იმისა, უმაღლეს სასწავლებლებს ვითომ ავტონომია გააჩნიათ, მოსდით ინსტრუქციები იგივე რექტორებს, პროექტორებს სასწავლო სამეცნიერო დარგში, რა უნდა ასწავლონ სტუდენტებს, რა არა. ანუ ფაქტიურად არც ინსტიტუტებში, ისა უნივერსიტეტებში და არც სკოლებში სათანადო განათლებას ვერ ვაძლევთ ეს უცხოეთიდან მოსული ინსტრუქციების თანახმად. ჩვენ ქვეყნის მომავალ თაობას მონებად აქცევენ ამ განათლების სისტემით, რასაც კარნახობს დასავლეთი, რასაც კარნახობს ამერიკის შეერთებული შტატები. უშუალოდ, რომლებიც ჩვენთვის, ჩვენი მომავალი თაობის მონებად გადაქცევას უწყობენ ხელს. არავით არის სწავლა განათლება და აი ეს ეგრეთ წოდებული დისტანციური სწავლება არის შემადგენელი ნაწილი ამისი. და ამ კოვიდის ეს ავადმყოფობაც, ეს ხელოვნურად შექმნილი ბაცილებიც გამოიყენეს თავის სასარგებლოდ. მე არ შემიძლია ეს ხლა ხაზგასმით არ ვთქვა, ერთი მომენტი არ აღნიშნო, იმიტომ რომ მე შემაძრწუნა ძალიან საქართველოს პრეზიდენტის გამოსვლა, არა, მაგაზე ცალკე ვისაუბროთ რა, ჯერ განათლებასთან დაკავშირებით ამოვწუროთ საკითხები, ეს ამოუწურავი საკითხებია, მაგრამ როდემდე უნდა ვიყოთ ასე მორჩილად და ვუყუროთ მშვიდად ამ პროცესებს, როგორ ნადგურდება, მოდით ვთქვათ, ჩვენი ბავშვების ფსიქიკა. სკოლაში და უნივერსიტეტში, პროფში თუ ბაგაბაღში ბავშვი ხო ბატონო ვაჟა, იმიტომ არ დადის, მხოლოდ იმიტომ ხომ არ დადის, რომ რაღაცა ფორმულები ისწავლოს, ცოდნა მიიღოს, მეცნიერული ცოდნა მიიღოს, იქ ხომ გლობალური აღზრდის პროცესია, იქ ხო სოციალიზაცია. წარმოიდგინეთ, პატარა ბავშვებიდან დაწყებული სტუდენტები დამთავრებული უკვე 2 წელია არიან სრულიად იზოლაციაში. მანანა, ეს რა ხდება? აი თქვენ როგორ უყურებთ ამას და თქვენ როგორც მშობელი, ბაბუა, რა ვიცი და ყველაფერი, აი რას მოუწოდებთ მშობლებს? მანანა, ეს პროცესი მე მახსენებს არაბების შემოსევას საქართველოში მე-7 მე-9 საუკუნეებში, როდესაც განათლების კერები დარჩა მარტო ეკლესია, მონასტრები და დარჩა ქართული ოჯახი, სადაც დაგროვილი ცოდნა, წინაპართა მიერ დაგროვილი ქურუმული ცოდნა გადაეცემოდა თაობიდან თაობას, რადგანაც ფაქტიურად ვეღარც სკოლა, ვეღარც უმაღლესი განათლების დაწესებულებები ვერ აძლევენ ცოდნას მომავალ თაობას. ეს არის დამანგრეველი. ფეხზე უნდა დადგეს ერი და ბერი, უნდა გამოვიდეს ყველა მშობელიც, ლექტორიც, მეცნიერ მუშაკიც, იმიტომ რომ ფაქტიურად ვიღუპებით. აი ხალხს ევაჭრებიან, ბატონაჟა, მე მგონია რომ ეს ხელოვნური ვირუსი და ყველაფერი, ეს სრულ კოვიდ პანდემია, ეს სრულ ისა რა ქვია, ეს მიმართულია განათლების სისტემით საბოლოო დანგრევისაკენ. თქვენც ასე ფიქრობთ, ხო? მე მთელ მსოფლიოში გამოვიტანე დასკვნა. რა პროცესებიც მიდის, ეს ყველაფერი გაკეთდა იმიტომ, რომ ახალგაზრდობა განათლების სისტემა დაინგრეს, რა მომებად ჩამოაყალიბა. ახალგაზრდობის იზოლაცია უნდა.
საქართველოსი არა, მთლიანად მთელ მსოფლიოზე უნდა ცოდნის გარეშე დატოვონ და თანაც ფსიქიკა დაუზიანონ, წარმოიდგინეთ ახლა როგორ რა გაიზრდებიან რა ფსიქიკის, იმიტომ არის თვითმკვლელობებმა, დეპრესიებმა, ფსიქიკურმა აშლილობებმა, სხვა ურთიერთ ჩაგვრის გაძლიერებამ, ურთიერთ სადიზმის გაძლიერებამ. და აი ასეთი რამ, ამიტომ ეს პროცესები რომ მიმდინარეობს ჩვენს ახალგაზრდობაში, ამიტომ არ შეიძლება პატივცემულო მშობლებო, რომ გავჩერდეთ და საზოგადოება უნდა გამოვიდეთ გარეთ და უნდა მოვითხოვოთ მკაცრად, რომ სრულფასოვანი პროცესი აღდგეს, უკანა პლანზე გადაიწიოს კოვიდ ფაშისტები საერთოდ გაუშვან გამყრელიძე, იმნაძე, ცერცვაძე, კულუმბოკებს თუ რაიმე თანამდებობა უჭირავს, ის ივანე ჩხაიძე და ასე შემდეგ, ეს კოვიდ მაფიიდან, ჯანმოდან გამოვიდეს ჩვენი ქვეყანა და დაახლოებით იყოს, აი მაგალითად ბელორუსია რასაკეთებს, არც ერთი დღე არ შეწყვეტილა სკოლებში, ბაგაბაღებში, პროფებში და უნივერსიტეტებში სწავლა. მე მინდა ისეთ ქვეყანაში ცხოვრება, სადაც სასწავლო პროცესი აღდგება. ბატონო ვაჟა, რა სიტყვით თქვენ ყველაზე ძალიან კარგად იცით საქართველოში იყავით ამ ბრძოლაში ჩართული მასწავლებელთა მორიგი გაშვების ტალღაზე. ესეც აბსოლუტურად შეგნებული პროცესია, ეს არის მზაკრული და ვერაგული პროცესი, მაფიოზური პროცესი, მამის უკან განათლების სამინისტრო ახორციელებს, სადაც ძველი ნაცები არიან მოკალათებული ისევ და მშვიდად გრძნობენ თავს, ზოგის საყვარელი, ზოგის სიდედრი, ზოგის ნათესავე და ასე შემდეგ და მთელი ამ კონტინგენტით არის შევსებული განათლების დღევანდელი სამინისტრო, უცოდინ არის ლომაიას და შაშკინის მოყვანილი ხალხი არის იმაში, რა ქვია, განათლების სამინისტროში. ეს ხალხი კიდევ ერთხელ ვაცხადებ, კინწისყვრით არის გამოსაყრელი განათლების სამინისტროდან. ეს ხალხი არის უვიცი, რომელიც ჩვენ მომავალ თაობას უნგრევენ ფსიქიკას და განათლებას. დააკვირდით, ის უნარჩვევები, რომელსაც ესენი აბარებინებენ სამაგისტრო გამოცდებში, შესაბამებად ცოდნის დონეს, შესაბამებად მაგისტრატურაზე გადავიდეთ მერე, აი მასწავლებელთა გაშვებასთან დაკავშირებით, იანვრიდან უშვებენ რამდენიმე 1000 მასწავლებელს. მე ვეტყვი ამ მასწავლებლებს, რომ საჭიროა სამართლებრივი ბრძოლა, აუცილებლად უნდა შეიტანოთ სასამართლოში და თუ ვინმე გეუბნებათ, რომ რაღაცა წერილებით ლალალა, ეგ არის წყალი ხალხო. რაღაცა მიმართვა წერილები ესენი ის ეგ არის წყალი ყველაფერი. სასამართლოში უნდა დაიდოს სარჩელი სქემა რამდენად შეესაბამება ამ კანონმდებლობას, საერთაშორისო კანონმდებლობას და კონსტიტუციას. ჩემო ძვირფასო მასწავლებლებო, აუცილებლად სარჩელი სასამართლოში და დანარჩენი კი ბატონო, თქვენ აი ახსენეთ მაგისტრატურის გამოცდები. დავასრულებ ერთი წამით. დიახ 2004 წლიდან დაწყებული, რაც ნაცები მოვიდნენ ხელისუფლებაში, ესენი იგივე ნაციონალები და კონციონალები ერთ და იგივე ძალა. კი. დააკვირდით, რამდენი 1000 მასწავლებელი გაუშვეს. ყოველ 20000-ზე მეტი და ერთი დარჩა. სააკაშვილმა გაუშვა, ამათმა გაუშვეს 10000, ეხლა გაუშვებენ მორიგ 10000 და ისა. ხედავთ როგორ ფაქტიურად ანგრევს ორივე პოლიტიკური ძალა განათლების სისტემას. დააკვირდით, ესე იგი, ადამიანის ბავშვთა უფლებების დაცვის ვითომ და მიზნით, ამ ყადაღებული ბავშვთა უფლებების დაცვის მიზნით, მასწავლებელს ამ ძვირფას პიროვნებას ჩამოართვეს ყველა უფლებები, ყველა ღირსება წაუშალეს, მასწავლებელს შენიშვნა ვერ მიუწია ბავშვისთვის, ვერ დაუბარებია მშობელი, ვერ უთქვია საყვედური მოსწავლისათვის. მაშინ შეიძლება დაიჭირონ და ყელი გამოჭრან და ციხეში წაიყვანონ მასწავლებელი. ეს არის დამანგრეველი, ეს ეგრეთ წოდებული LGBT ლიბერალური აზროვნება, რომელსაც თავის დროზე ჯერ კიდე დიდი ჩვენი ერისმამა ილია ჭავჭავაძე წერდა 1888 წლის თავის პუბლიცისტურ წერილებში ამის თაობაზე. არ შეიძლება ხალხო და ეს მასწავლებლების წინამდებ შეტევა დღესაც გრძელდება და ეს პროცესიც არის ამისი გაგრძელება. თქვენ არ გეგონოთ, რომ ეს არის ერთი მთლიანი პროცესი. და ვის შემოყავთ, იცით ვის შემოყავთ? კანონში წერია, რომ ნებისმიერი დარგის ბაკალავრი შეიძლება ეს იცით რას ნიშნავს? თქვენ თუ ეკონომიური გაქვთ დამთავრებული, ხო?
ან აგრონომიული, ან რაღაცა, მე არც სპეციალობას არ ვერჩი, მაგრამ იმას უფლება აქვს შემოვიდეს სკოლაში. აი ეს არის კანონში ჩაწერილი. რა ეკუთვნის ახლა ამ ხელისუფლებას? უშვებენ მაგისტრებს, შემოყავთ არასპეციალისტები. პედაგოგიური ინსტიტუტები პროფესიულ კადრებს, რომელიც უშვებდა, იმიტომ გააუქმეს. ილიაუნი, რაღაც შეთითხნილი პროგრამები და ეს მაფია, გამიგე? ბუდე ამ სოროსისტული ძალების. უზარმაზარ თანხებს იღებენ ამ პროგრამებში და ერთ თვეში კონსერვის ტექნოლოგები და ვიღაცები გადაამზადეს და ვითომ გახდნენ მასწავლებლები. გაგიჟდები ვაჟა ახლოს რო ჩაიხედოთ თქვენ, ხო? აი არ ვიცი, მაგისტრატურის გამოცდებზე და დოქტორანტურის გამოცდებზე რა სიტყვით და ასევე ცალკე გამოვყოთ რეზიდენტურის რეზიდენტების საკითხები. საერთოდ მაგისტრატურის გამოცდები უნდა მოიხსნას. ან თუ იქნება უნდა გადავიდეთ ჩვენ სპეციალობაზე, რადგანაც და ეს უნდა ჩატარდეს უნივერსიტეტში უნდა ჩატარდეს. ესენი ლაპარაკობდნენ, რომ ის მას ქონდა ადგილი თუნდაც კორუფციას. ეხლა რას ამბობ? ფრთიანი ანგელოზები დაფრინავენ განათლების სამინისტროში. იქ არიან ყველაზე დიდი კორუმპირებული გამოცდების ეროვნული ცენტრი. რა თქმა უნდა, აბა რა და ეხლა წარმოიდგინეთ, იქ არ ირღვევა ბავშვების უფლებები? ჩვენ არ ვასწავლით სკოლაში და არსად უნარჩვევებს, ხო? და ვაბარებინებთ გამოცდას. რატო ვაბარებინებთ? ფიზიკოსები, ქიმიკოსები, ტექნიკური დარგის, მათემატიკოსები და ჰუმანიტარები, ფილოლოგები ერთი და იგივე ტესტს წერენ. ერთი და იგივე პროგრამით რატო უნდა გადიოდეს? და გრანტები ნაწილდება ყველაზე ერთად. ქართული ენის და ლიტერატურის, უცხო ენის და ლიტერატურის აბიტურიენტები რატო უნდა გადიოდნენ ერთი და იგივე სიძლიერის ტესტებით? როგორ შეიძლება ადამიანი, რომელიც ფრანგულ განათლების, ფრანგულ ენას და ლიტერატურას ირჩევს, აი ჩემ ახლობელზე ვლაპარაკობ, 5 ადგილი იყო გამოცხადებული, ერთი ადამიანი იყო, ერთ ადამიანს ჰქონდა შეტანილი საბუთები 100-დან 100 ქულა მიიღო და გრანტი ვერ მიიღო, იმიტომ რომ რაღაცა ერთ კალათაში უნდა იყოს, ან ვინ თulis ამ გრანტებს. მე ველაპარაკე პირადად ამ სპეციალისტებს და ვინ ადგენს მეთქი და აეტიშნიკები ადგენენ. წარმოგიდგენიათ ხალხო, ესე იგი, ჩვენი მომავალი თაობის საგამოცდო ბილეთები თურმე ვიღაც აეტიშნიკთა ჯგუფზე ყოფილა დამოკიდებული. ანუ ჩვენ სასწრაფოდ უნდა გადავიდეთ ძველი განათლების სისტემაზე. თუ აბარებს ადამიანი ფიზიკა მათემატიკურზე, თუ აბარებს გპ-ში, იქ აუცილებელია ფიზიკის, მათემატიკის ამ დარგების, ამ საგნების ცოდნა. თუ აბარებს ადამიანი ჰუმანიტარულზე, მშობლიურ ლიტერატურაზე, თუ იმაზე აუცილებელია ქართული ენის და ლიტერატურის დოქტორანტურაზე რა ასევე დოქტორანტურის მთლიანად შესაძლებელია კანონი განათლების შესახებ. წარმოიდგინეთ, რომ სადოქტოროს ვერ დაიცავს ადამიანი თუ დოქტორანტურა არ დაამთავრა. დაიბადა, ხო, 3 წელი და უნდა იხადოს 2250 ლარი. თქვა დაიბადა ახალი ნიკო მუსხელიშვილი, ახალი ივანე ჯავახიშვილი, ახალი სიმონ ჯანაშია, ახალი ილია ვეკუა, ახალი ალბერტ აინშტაინი, ბატონებო. ესე იგი, მაინც 3 წელი უნდა ისწავლოს დოქტორანტურაში. მე რომელმაც, ესე იგი, თქვათ, კი ბატონო, ერთი დისერტაცია იმაში მაქვს, ერთი ამაში მაქვს. და ეხლა თქვათ, მინდა ისტორიაში დავიცვა დისერტაცია, როდესაც გამოქვეყნებული მაქვს ძველიანჩის ხატის ტაძარი თბილისში, როცა გამოქვეყნებული მაქვს კასპის ისტორია, გიორგი სააკაძის ფენომენი და თარხანმოურავები ტრილოგია, სამტომეული, თითოეული 700, 400 800 გვერდიანი შრომები. მე რომ მომინდეს ეხლა ისტორიაში დისერტაციის დაცვა, ახლიდან უნდა ვისწავლო თურმე, წარმოიდგინეთ, აი სადამდე როგორ აბსურდამდე მიდის. ესე იგი ბიზნესის და შემოსავლის წყაროდ გახადეს. ანუ უხშობენ ნიჭიერ თაობას, მომავალ თაობას იმის მაგივრად რომ წაახალისო ადამიანი. ანუ ძალიან ნიჭიერი ადამიანებზე ეს სისტემა არ ითვალისწინებს არაფერს. ეს დეგენერატები, ესენი გეოგნები, ესე იგი ყოველ ეპოქაში იყო დეფიციტური ენებზე შედის ხალხი, ფრანგული ენა იქნება თუ სხვა და გრანტს არ აძლევენ. გესმით, წარმოგიდგენიათ, რომ ვითომ სახელმწიფოს არ ჭირდება ეს. აი მე გეტყვით, ხელოვნურად ხდება ეს ყველაფერი. რეზიდენტურაში, მხოლოდ საქართველოში ხდება ეს. სამედიცინო მიმართულების სპეციალობებზე აბარებენ ახალგაზრდები
იცით როგორი ძნელია ჩაბარება რაღაც 9000 თუ 10000 ტესტია და რაღაც 200 ქულამდე მიახლოებით თუ არ მიიღე ვერ მოხდები რეზიდენტი ესეც არის უსაშველოდ ცოტა ადგილები მაშინ რატომ არის ამდენი ლამის ათეულობით კერძო და ისა სახელმწიფო უნივერსიტეტი რატომ არის ამდენი ადგილები ანუ ხალხს ატყუებენ რა და შემდეგ უსაშველოდ შეზღუდული რეზიდენტურის ადგილები და მე რეზიდენტურაში უნდა ისწავლო 3 წელი, 4 წელი, 5 წელი გააჩნია სპეციალობას და ესე იგი იქ ფული უნდა იხადო აქეთ და ხელფას არ გიხდიან. ჩვეულებრივად რეზიდენტი მუშაობს დილიდან საღამომდე, ექიმია და ხელფას არ უხდიან. ასეთი მონობა ხალხნო ეს შემოიტანა ეს არის დისკრიმინაცია. ეს არის ექსპლუატაცია. ეს შემოიტანა ამ განათლების კანონმა აი ეს გამყრელიძემ შემოიტანა როცა იყო მინისტრი ეს კოვიდ ფაშისტი ჯერ ჯანდაცვის სისტემა დაანგრია მიითვისა ჩაიგდო ხელში და ეხლა საქართველოში ადამიანების სიცოცხლით ვაჭრობს და ის ვერ ვთქვით ერთი გამოვკვეთოთ რომ სკოლები და უნივერსიტეტები ევაჭრებიან ხალხს აი ამიტომ უნდა გავიდეთ გარეთ და მოვთხოვოთ ხელისუფლებას გინდათ სკოლები და უნივერსიტეტებში სწავლა მაშინ აიცერით ყველა აი ამიტოა ეს დადგმული სპექტაკლი. ჯერ ერთი მოდით ახლა ვთქვათ რომ მოვასწროთ. არა, მე მინდა გამყრელიძესთან სალომე ზურაბიშვილის განცხადებაზე გადავიდე. დიახ, მე მინდა ვთქვა, სანამ სალომე ზურაბიშვილის განცხადებაზე გადავალ, ამ მართლაც სატანა გამყრელიძემ რატო არ აცხადებს, რომ ეს არის არა იმუნური სისტემის გამაძლიერებელი ვაქცინა, არამედ ეს არის ექსპერიმენტში მონაწილეობა. ამ ყველა წამალს და ასევე ჯანოს გამოგზავნილ წერილში წერია რომ ეს არის ექსპერიმენტი. ექსპერიმენტში მონაწილეობა ყველა ადამიანის თავისუფალი ნება, როგორც კონსტიტუციურად, ისევე საერთაშორისო სამართლის ნორმებით. ეს იქნება ნიურნბერგის პროცესი, გაეროსი თუ სხვა. ძალიან კარგად ვიცით კანონები და მოგეთხოვება სატანა გამყრელიძე პასუხი მესამედ ვაცხადებ. იმიტომ რომ მაშინ იგივე იმ პუნქტებში, სადაც აცრის პუნქტებია, გარედან დააწერე შენ აძირალა შენ, რომ ეს არის ექსპერიმენტი, რომ ვისაც უნდა ნებაყოფლობით აიცრას. რატო ატყუებთ ხალხს? რატო ატყუებთ? ამ პატარა ერს რატო ჟლიტავთ? რატო ანადგურებთ? რატო უშლით მომავალ თაობას და რატო უშლით საერთოდ მომავალს? ვინ მოგცათ ამის უფლება? თქვენ მართლა სატანისტებო თქვენ. ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი შეხვდა პრეზიდენტი გამოვიდეს და იტყვი მაგისი განყოფილების ის არის თანამშრომელი პატრიარქს უქნიოს თითები და უთხრას შენ პირადი მაგათ აჩვენეთ ესე იგი როგორ უნდა აიცრათ და როგორ უნდა ვინ კითხავს პრეზიდენტს რა სიტყვის პატრიარქი ხო აი ერთი გამოვკვეთოთ რა პატრიარქმა და საპატრიარქომ თავისთავად ცხადად განაცხადა რომ ადამიანის ნება არის თავისუფალი ეს უფალმა მისცა თავისუფალი ნება და თქვენ უზღუდავთ თქვენ არ გეკითხებთ მოდით გამოვკვეთოთ ყველა მარიცის ბატონო ვაჟა სალომე ზურაბიშვილმა გააკეთა განცხადება ჯერ ერთი კონკორდატია დადებული სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის ერთი წამით ყველა მარიცის ბატონო ვაჟა ხალხი მუშაობს და ისა სალომე ზურაბიშვილმა გააკეთა პატივცემულო რადიო მსმენელებო და ტელემაყურებლებო განცხადება გუშინ წინ მან ისაუბრა სავალდებულო მოუწოდა მთავრობას რომ პირდაპირ სავალდებულო ვაქცინაცია შემოიღონ კოვიდ პასპორტები ან თუ მწვანე პასპორტები და ვინც არ აიცრება პლუს არსად არ შეუშვენ და თან კიდე თუ ავად გახდება ფასიან ჯანდაცვალზე გადაიყვანონ ასევე მოწოდება გააკეთა პატრიარქის მისამართით და მან პირდაპირ თქვა რომ მიეცით მაგალითიო და გაეცით ლოცვა კურთხევაო ეხლა ზურაბიშვილმა დაარღვია კონსტიტუცია ასევე დაარღვია კონსტიტუციაშია ჩადებული კონკორდატი ზურაბიშვილს თავი გონია პატრიარქის და ქართული ეკლესიის და წმინდა სინოდის უფროსი ქალბატონო სალომე მინდა გითხრათ რომ თქვენ არ ბრძანდებით საქართველოს ეკლესიის და წმინდა სინოდის და მით უმეტეს პატრიარქის უფროსი თქვენ ვერაფერს ვერ მოუწოდებთ არ გაქვთ უფლება ჯერ როგორც ადამიანმა არ უნდა იყადროთ და თქვენ პრეზიდენტი კიდევ ამბობ არ ხართ
უფროსი წმინდა სინოდის და მით უმეტეს პატრიარქის. და რა ლოცვა კურთხევას თხოვთ პატრიარქს? რას? აბორტირებულ მასალებზე დამზადებული ვაქცინები და ნივთიერებები მიიღოს ორგანიზმში? დააკვირდით, ესე იგი, ყველა, როდესაც ესეთი საკითხი დადგება, ეს ბინძური თავისი ხელები უნდათ, რომ პატრიარქს შეახოცონ. გამოვიდა გვარამია და იმისი, რა ქვია, სააკაშვილის ისენი ადვოკატები და პატრიარქთან გვინდა შეხვედრა, ვითომ დიდი მორწმუნე მრევლია და მუხლდა ჩოქილები და მუხლებ გადატყავებულები ეგენი არ არიან 24 საათი როლანძღავენ პატრიარქს? ვითომ ესე იგი, აქ არისო რუსთაველის პროსპექტზე მაგათი გინება, ლანძღვა, წვერები გაიპარსონ, წაეთრიონ ამ ეკლესიებიდან ეს სატანები და ესენი, ვითომ სამღვდელოებას არ უძახეს? მოდითვის წინ ერთი წამით. ანუ ეს ხალხს უნდა რომ ხელი შეახოცოს პატრიარქს, რომ პატრიარქმა თქვას გამოუშვით სააკაშვილი, აიცერით ყველანი, რომ მე რომ გამოვა ხალხი ხედავ, თურმე რა ცუდი ამბისკენ მოუწოდებია პატრიარქ. არა ბატონებო, პატრიარქი მაგას არავის არ მოუწოდებს, მით უმეტეს თავის მრევლს, თავის უსაყვარლეს ზურაბიშვილმა და შენ არა გაქვს პრეზიდენტო უფლება პატრიარქთან დაკავშირებით ასეთი სიტყვები ბრძანო. ჩაიხედეთ კანონში ჯობია თქვენაირი პრეზიდენტები კონა 10 შაური გამოიცვალა საქართველოს ისტორიამ სხვათა შორის. ან თვითონ თუ მრევლია და მცხეთაში დადეს, თუ მრევლია, როგორ აიწერით? მაგრამ თქვენ აიწერით, იცრებით სულ ყველანი რაღაც იმით, რა ქვია, ვიტამინთა ბუკეტით. და ზურაბიშვილი იყო წასული და ხშირად ხვდება ჯანმოს დირექტორს. ეხლა ბოლო დროს ქონდა. ესე იგი, მან ეს დავალებები მიიღო, ჩამოვიდა და განაცხადა. მაგრამ აი თქვენ როგორ უყურეთ, ღარიბაშვილმა არჩევნებამდე 2 დღით ადრე განაცხადა, რომ სავალდებულო ვაქცინაცია არ იქნებაო. ამ დროს ეხლა ზურგს უკან ამოეფარა ზურაბიშვილს ღარიბაშვილი, იმიტომ რომ საკოორდინაციო საბჭოს ხდომაზე იყო გუშინ მე ვფიქრობ, რომ წინ მისული მე ადრეს განვაცხადე და ეხლაც ვაცხადებ, რომ ღარიბაშვილი არ არის თანახმა საყოველთაო ვაქცინაციისა. ღარიბაშვილმა აბსოლუტურად სწორი განცხადება გააკეთა და მე ვფიქრობ, რომ თვითონ შიგნით გუნშია გახეთქილება. აბა ზურაბიშვილს ვინ კითხავს? ერთი წამით. ის ასრულებს დასავლეთის დავალებას. მაშინ გადავაყენოთ, გავიდეთ. ჩვენ არ ავირჩიეთ ეს კალი? დავაყენოთ კაბატონო სალომე, მე მოგეცი თქვენ ხმა, იმიტომ რომ ჩემი უფლებები დაარღვიო. გამოიყვანა პატრიოტთა ალიანსმა 100,000 კაცი, ისე გამოიყვანს მის გადასაყენებლად. იმიტომ რომ მას არ აქვს უფლება ჩვენ ეკლესიას თითი უქნიოს და ჩვენ პატრიარქს. ვინ ეკითხება მაგას? და დაიწყო პირდაპირ ტერორი ზურაბიშვილმა. და ისა, ამ ზურაბიშვილმა არის ის, რომ ექსპერიმენტში არ არის სავალდებულო, რომ ყველა მიიღოს მონაწილეობა? კიდე ერთხელ ვაცხადებ. ეს არის აცრა არის ექსპერიმენტი, რომელსაც ატარებენ და ამ ექსპერიმენტში მე მინდა მონაწილეობას, მე მინდა არა. არის ზოგიერთი ისეთი სასიკვდილო ექსპერიმენტი. ერთი საინტერესო კითხვა უნდა დაგისვათ ბატონო ვაჟა. იქნებ გქონდეთ თქვენ ინფორმაცია. გამყრელიძე, იმნაძე, ცერცვაძეს რატომ ვერ აყენებს ხელისუფლება? ვიცი რომ უნდათ გადაყენება ამ კაცის. ისიც ვიცი რომ ტიკარაძეს ყავს ვიღაც ჯგუფები და ამათ წინააღმდეგ აბრძოლებს ამ იმას, რა ქვია. ისიც ვიცი რომ მგონი გქონდათ ცდელობა გათავისუფლების, მაგრამ მე გაათავისუფლეს, მე ისევ დანიშნეს ეს გამყრელიძე. გააქვთ თქვენ ეს ინფორმაცია? მე ეს ინფორმაცია არ მაქვს, მაგრამ ერთი რამ ცხადია, რომ გამყრელიძე და ეს ბანდა დასავლური მასონური მაფიების დავალებას ასრულებს, ეს უკვე აშკარად ჩანს და მათ გამოსვლებს სახეზე შეხედეთ. ეშმაკისთვის აქვს სული მიყიდული რა, ღმერთია ჩვენ შორის. დააკვირდით მათ სახეებს, ესე იგი, შემზარავი იყო, ახლა ბოლოს ცერცვაძე რო გამოვიდა. ესე იგი, არ ვიცი. აი ასე ჩავატარეთ ხვალე ჩემი დაბადების დღე საერთაშორისო. და აი ეს თქვენი დაბადების დღეა, გილოცავთ. დიდი მადლობა. გისურვებთ ჯანმრთელობას. გისურვებთ ხვალე ჩემი დაბადების დღე მანანა ხვალე. ხვალ არის კი? ესე დამეკვება მე რომ მახსოვს რომ 7 ნოემბერს რიყეზე შევხვდი ჩემ დაბადების დღეს ლექს ვიძახდი და სააკაშვილის ზონდერები შემოვარდნენ. მთელი ამბავი იყო იქ ერთად ვიყავით. ეხლაც აი ესეთ
ხო და ეხლა აქცია უნდა ხო ხედავთ როგორ არიან გაქაფხედებულები გილოცავ დღეგრძელობას გისურვებ თქვენ დიდ ოჯახთან ერთად პირველ რიგში ჯანმრთელობას გისურვებ და დიდ ღვაწლს კი ხართ დიდ ღვაწლში და მუშაობთ წერთ ციკლებზე ესე და კიდევ მრავალი წიგნი დაგეწეროთ მოკლედ რომ შევაჯამოთ ჩვენი გადაცემა მე მაინც ამ კითხვებს დავუტოვებ ჩვენ საზოგადოებას ჩვენ მშობლებს როდემდე უნდა დავსვათ მოსწავლეების სახლში მე მივმართავ სტუდენტებს როდემდე უნდა იჯდეთ ჩემო ძვირფასო ლამაზო ჭკვიანო და წესიერო სტუდენტებო სახლში როდემდე უნდა მიიღოთ დისტანციური განათლება და უმეტესობა სადაც ტარდება ლაბორატორიული პრაქტიკული მეცადინეობები ვერ ჩამოდიხართ ბინას ვერ ქირაობენ ახალგაზრდები ლექციების და გაკვეთილების ჩატარება ჩვეულებრივად ბატონებო და ჩვენ გვინდა კონკურენტ უნარიანი ცოდნა იმიტომ რომ თქვენ ახალგაზრდებო იყოთ კონკურენტ უნარიანი და ყველა მშობელი და სტუდენტი პროფესორ მასწავლებელი და მასწავლებელი გთხოვთ დაფიქრდეთ ამაზე ეს ხელისუფლება ამას ვერ გააკეთებს და უნდა ვკითხოთ ბოლოს და ბოლოს თუ შეუძლია ხელისუფლებას ჯანმოს ვერცის და ვერც ყოფილი ვერც მაშინ დრო არის რომ ვიფიქროთ ახალ ხელისუფლებაზე კონსერვატიულ ძალებზე რომლებიც პატრიოტთა ალიანსზე რომელიც გადააყენებს ვინც საჭიროა ყველას გემშვიდობები დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა იყო კოვიდ ისტერია და კოვიდ მაფია და დანგრეული განათლების სისტემა გადაცემის სტუმარი ბრძანდებოდა ვაჟა ოთარაშვილი პოეტი მეცნიერი თეოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი ხოლო მედიაკავშირი ობიექტივის სტუდიაში მიდიოდა ჩემი საავტორო გადაცემა განათლების რეფორმის კვალდაკვალ ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე მე მანანა ნიკოლაიშვილი ვიყავი თქვენთან ერთად 40 წუთის მანძილზე ნახვამდის